რადიო ბრეიკი ამჯერად საკპატენტის ხელმძღვანელს ირაკლი ხვალაძეს სტუმრობს. მოგესალმებით ბატონო ირაკლი, პირველ რიგში მადლობას გადაგიხდის პროექტში მონაწილეობისთვის. პირველი ჩვენი კითხვა იქნება საკპატენტის წინააღმდეგ პრეზიდენტის ბრალდებებს შეეხება. როგორც მოგეხსენებათ, სწორედ ამ ბრალდების შემდგომ შეიცვალა ხელმძღვანელობა და თქვენ ფინანსთა სამინისტროდან სწორედ ამ უწყების ხელმძღვანელად დაინიშნეთ. რა სირთულეები დაგვხვდათ და რა პრობლემაზე იყო რეალურად საუბარი? მოგესალმებით თქვენს და მსმენელს. ძირითადი გარღვევა რაც იყო და ყველაზე თვალშესაცემი რაც იყო, ის იყო, რომ აქამდე ხდებოდა საკმაოდ დიდი შემოსავლების, რომელსაც იღებდა საკპატენტი, არამიზნობრივად ხარჯვა აბსოლუტურად, გაუმართლებელი ხარჯების გაწევა და შესაბამისად შემოსავლების ნაკლები მიდიოდა ბიუჯეტში. პირველი რაც მე გავაკეთე, ეს იყო ამ ერთი თვის განმავლობაში მოახდინა მაქსიმალურად ოპტიმიზაცია ხარჯების, ბიუჯეტის დაგეგმა მოხდა პროფიციტით, ანუ ეს გულისხმობს იმას, რომ შემოსავალი ხარჯი გაცილებით ნაკლებია, ასე ვთქვათ, შემოსავალი უფრო მეტი იქნება ხარჯებთან დაკავშირებით და ზედმეტი თანხებით პირდაპირ წავა ბიუჯეტში. ჩვენ ვარაუდობთ, რომ წელს დაახლოებით 3 მილიონამდე ლარი დამატებით წავა ბიუჯეტში. საკმაოდ დიდი თანხა ესეთი პატარა ორგანიზაციისთვის, როგორც საკპატენტია. ახლა ძირითადად ეს შემცირება შეეხებოდა სხვადასხვა ხარჯებს, რაც დაკავშირებული იყო საოფისე ხარჯები, თქვა სხვადასხვა გაუმართლებელი ფართების შეძენა მოხდა, რომელიც აბსოლუტურად არ იყო საკპატენტისთვის საქმიანობიდან გამომდინარე, ვთქვათ, და შესაბამისად ამ კუთხით პროკურატურაც მუშაობს, კონტროლის პალატაც მუშაობს და ალბათ კიდევ ბევრი რაღაცები გაიგო. რაც შეეხება უშუალოდ საქმიანობას, ძირითადი თემები გახლავთ ზოგადად პატენტების დარეგისტრირება, სასამართლო ნიშნების დარეგისტრირება, ეს საკმაოდ მნიშვნელოვანი თემებია და ამ სფეროშიდაც აქ იყო გარკვეული კითხვები, რომელზედაც პასუხი ალბათ თუ რაღაც გარღვევები იყო, რომელზედაც შესაბამისი კომპეტენტური ორგანოები გასცემენ პასუხს, რაც შეეხებოდა წამლებთან დაკავშირებულ საკითხებს, იმიტომ რომ ვიდრე წამლებთან დაკავშირებით კითხავდეთ უკაცრავად რომ გაწყვეტინებთ, როგორც ცნობილი უკვე მომზადდა საქართველოს საპატენტო კანონში ცვლილებები. რა ცვლილებებზეა საუბარი კონკრეტულად? კი ბატონო, მოგახსენებთ, ზოგადად საპატენტო საქმიანობასთან დაკავშირებით 5 კანონი არსებობს საქართველოში ამჟამად მოქმედი. ეს თანამედროვე კანონმდებლობა შეიძლება იყოს ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციაში მოდის. შესაბამისად, გარკვეული ცვლილებებიც პროექტია მომზადებული. პირველ რიგში ეს ეხება პატენტწმუნებულებთან დაკავშირებულ საკითხს. პატენტწმუნებული გახლავთ შუალედური სკოლა, აქამდე არსებობდა ეს სკოლა მოქმედი, რომელიცაც ჰქონდა ექსკლუზიური უფლება განაცხადების მიღებასთან დაკავშირებით და ყველა საერთაშორისო განაცხადი აუცილებლად უნდა შემოსულიყო პატენტწმუნებულის საშუალებით. ეს ფაქტიურად მიმაჩნია, რომ არის აბსოლუტურად ზედმეტი რგოლი და შესაძლოა უნდა არ უნდა იყოს სავალდებულო. ახალი კანონის მიხედვით ეს გახდება ნებაყოფლობითი. ანუ თუ თქვენ გაქვთ სურვილი, შეგიძლიათ შემოიტანოთ განაცხადი საკპატენტში პატენტწმუნებულის საშუალებით, ან თქვენ თვითონ შემოქმნით. ახლა ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს მნიშვნელოვანი თანხების დაზოგებას, იმიტომ რომ პატენტწმუნებულის მომსახურება საკმაოდ დიდ თანხებთან იყო დაკავშირებული და სერიოზული თანხა მიდიოდა ვთქვათ ამ მომსახურებაზე. თუ ეს მithumetes სახელმწიფო თუ ამბობდა რომ ეს არის სავალდებულო, ეს უკვე თავიდანვე ნიშნავდა რომ ეს ხარჯის გაწეული და ყოფილიყო, რაც მე მიმაჩნია რომ აბსოლუტურად გაუმართლებელია და ეს უნდა იყოს ნებაყოფლობის პრინციპზე აგებული. გარდა ამისა, ცვლილებები შედის ემატება ასევე დიზაინის რეგისტრაციაც, აქამდე თუ ეს არ ხდებოდა, რაც შეიძლება დიზაინის დარეგისტრირდეს, დიზაინზე ექსკლუზიური უფლება, თქვათ ეს იქნება ნებისმიერი ნიმუში დასაცმელი, თქვათ, მანქანის მოდელი, ნებისმიერი და დიზაინიდან იქნება დაგუშავებული, ამის დარეგისტრირებაც მოხდება. ეხლა რა იღირება რეგისტრაციას? რეგისტრაციას რაც შეეხება, აქ სხვადასხვა ფასებია. ეს ძირითადად განსაზღვრულია პრეზიდენტის მთავრობის დადგენილებით. ეს ფასები 98 წელს იყო დადგენილი, რამდენიმე კატეგორიაა. ჩვენ მათ შორის აქ ფასებთან დაკავშირებითაც ცვლილებები განვახორციელებთ, იმიტომ რომ 98 წლის მერე პროცესებად გარკვეულად მნიშვნელოვანი ცვლილებები მოხდა და შეგვაჩნია, რომ ეს ფასები რეალობას არ გამოხატავს. შესაბამისად, მოხდა გათანაბრება და სხვადასხვა ევროკავშირის ამას ერთ-ერთი შენიშვნაც ეს იყო, რომ ფასები თქო უცხოურ განაცხადზე და ქართულ განაცხადზე განსხვავებული იყო. მოხდა ამის გათანაბრება. მე მოგითხრათ საშუალოდ ეს არის დაახლოებით $300-მდე, იმიტომ რომ ცხოვრის არის შესაბამის ვალუტაში, სხვადასხვა კლასიფიკაციის მიხედვით სხვადასხვანაირია
და მაგრამ აქ ჩვენ გავითვალისწინეთ თქვათ ჩვენი მოსახლეობის სოციალური მდგომარეობა, სტუდენტების და ფიზიკური პირების მიმართ ვინც ნაკლებ შემოსავლიანია, კადრული შეღავათები იქნება დაწესებული, ეს მათზე არ აისახება. დარჩენა შეეხება კომპანიებს, მათთვის ეს აბსოლუტურად პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ ეს თქვათ მათი ინტერესის სფეროს წარმოადგენს რეგისტრაცია იგივე სასაკოლო ნიშნის თუ მიტოვების პატენტზე. და ეხლა უკვე რაც შეეხება მედიკამენტებს, მე რამდენიც მახსოვს ერთგვარ ფარულ გარიგებაშიც კი ადანაშაულებდნენ კომპანიებსა და ფარმაცევტულ კომპანიებსა და საკპატენტს. რეალურად რა შეიძლება ამ მიმართულებით და როგორ მოხდება დაპატენტება მედიკამენტებს? კი ბატონო, თავისი კომპეტენციის ფარგლებში საკპატენტში თქვათ ესეთი მექანიზმი არსებობდა. შეიძლებოდა დარეგისტრირებულიყო წამალი, რომელიმე ერთ კომპანიას დაერეგისტრებია საკუთარ ცნობილი წამალი. ავიღოთ თქვათ ანალოგი და დაარეგისტრირა ერთ-ერთმა კომპანიამ. ეს ნიშნავდა იმას, რომ მას უჩნდებოდა ექსკლუზიური უფლება ამ წამალს. შესაბამისად, ეს იწვევდა მონოპოლიას ბაზარზე და ფასების გაძვირებას. მოგეხსენებათ ახლა ანალოგი ისეთი წამალია, ისეთი ტრადიციული გამოყენების წამალია, ექიმის გარეშე იყენებს პრაქტიკულად ყველა, განსაკუთრებით ეს სოციალურად ისე თქვა დაუცველი ფენის წარმომადგენლები, ამას აჭირდება თქვა დიდი ექიმის ზონა, თვითმკურნალობას ყველა ამ წარმომადგენლებს. საბედნიეროდ ეს წამალი რა თქმა უნდა არ არის დარეგისტრირებული, მაგრამ ამის ასეთი მაგვარი ცდილობები არსებობდა. შესაბამისად ცვლილებები განხორციელდა მოგეხსენებათ და რაც შეეხება მომავალში რა მოხდება, ჩვენ ვაპირებთ ჯანდაცვის სამინისტროსთან ერთად ჩამონათვალის გაკეთება, სპეციალური ჩამონათვალი ლისტი გაკეთება ტრადიციული დასახელების წამლების, რომელიც საბჭოთა კავშირის პერიოდიდან იყო ფართო ხმარებაში და ფართო ცნობილია და ამ წამლებზე არ მოხდება ექსკლუზიური უფლების მოპოვება არც ერთი კომპანიის მიერ. ანუ ისინი ვერც ერთი ვერ დაირეგისტრირებს ამას, როგორც ვთქვათ, მათი მონოპოლია არ ექნება ბაზარზე, ეს გამოიწვევს იმას, რომ ფასი ვთქვათ ამ წამალზე არ გაიზრდება. აქ ერთი მომენტია, რომელიც საკპატენტის სფეროს ეს არ ეხება, ვთქვათ, იმ წამლის ვარგისიანობა, ეს უკვე წამლის და ფინანსური საშუალების სააგენტო არსებობს სპეციალური და იმათი სფეროა. უბრალოდ ჩვენი მხრიდან, ჩვენი კომპეტენციის ფარგლებში ჩვენ არ დავუშვებთ მონოპოლის ამ ტრადიციული წამლების დასახელებით. და რაც შეეხება თანამშრომლობას, კულტურის სამინისტროსთან, სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან, ჯანდაცვის სამინისტროსთან უკვე ვისაუბრეთ, რა ტიპის თანამშრომლობაზე საუბრობთ? ზოგადად საკპატენტი არის, ასე ვთქვათ, მარეგისტრირებელი ორგანიზაცია, ჩვენ ვაკეთებთ რეგისტრაციას. აქამდე სამწუხაროდ აქცენტი იყო გადატანილი უცხოური ბრენდების რეგისტრაციაზე ძირითადად. შესაბამისად, მივიღეთ ისე ცნობილი, ისე ტრადიციული ქართული დასახელებები, სულგუნი, ტყემალი, ბევრი ეს შეიძლება ჩურჩხელა, იმდენი ჩამოთვალოთ, რომ რა ვიცი, თქვენ განსაკუთრებით არცად არ აქვს დარეგისტრირებული. ჩვენ ახლა კი ვიცით, რომ ეს ქართულია, მაგრამ სამართლებია ამის საფუძველი არ აქვს არანაირი შექმნილი, ესე ვთქვათ, დოკუმენტები. და ბოლოს ვკითხავთ, საახლობით 4 მიმართულებით აპირებთ აქტიურ მუშაობას, ხო? ეს ბოლოს შეკითხვა იქნება მთავარი პრიორიტეტები, რაც ახლო მომავალში განხორციელდება, რამდენი მიმართულებით აპირებთ, რამდენი ჩამონათვალი. კი ბატონო, პირველ რიგში მოდით ასე ვთქვათ, ჯერ თვითონ საკპატენტის საქმიანობას რაც შეეხება, აქ მაქსიმალურად კიდე მომსახურების ელექტრონული მეთოდების დანერგვაზე იქნება საუბარი, რაღაც მომსახურების სხვადასხვა ფორმებზე იქნება, რაც იქნება ორიენტირებული შემოსავალზე მაქსიმალურად. მეორე კიდე დანარჩენი ახლა სამინისტრო გითხარით პრინციპში მისდევს იქნება ურთიერთობა და ასევე მნიშვნელოვანი თემაა, ახალი თემა ესეც ეგრეთ წოდებულ პირატულ პროდუქციასთან დავა. პრივატულ პროდუქციასთან დაკავშირებით საკითხები, რომ სამწუხაროდ ჩვენ აქაც ძალიან დაბალი მაჩვენებლები პირატული პროდუქცია ჩვენთან საკმაოდ გავრცელებულია და ამ კუთხით ჩვენ ვფიქრობთ, რომ რაღაც კონკრეტული ნაბიჯებია გადასადგმელი, რომ ეს პირატული პროდუქციასთან ბრძოლა დავიწყოთ და შედეგი ეს საკმაოდ მნიშვნელოვან თანხებთან არის დაკავშირებული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის მთელი მესიჯი რომ საქართველოში ამასთან ბრძოლა ეწყება, ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. ეს ბევრი საერთაშორისო მოთხოვნებში არის პირდაპირ ჩადებული ვალდებულებაა და აუცილებელია მოვიფიქროთ. კარგი, უღმესი მადლობა სტუმრობისთვის, გადაცემაში მონაწილეობისთვის, მე წარმატებული წელს გისურვებთ.